საღამო მშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო. გაინტერესებთ, რა გელოდებათ მომავალში? თქვი შენი სახელი და ვნახოთ, რა გელოდება მომავალში. რაღაცა საბუთს ხელში იჭერ, ან რაღაც ახალი ამბავი გელოდება ილვის სისწრაფით. დიდი სიხარული კი ჩანს. ფული ამოგივიდა, ჩემო კარგო, რაღაცა ადგილის ცვლილება გელოდება. ამოგივიდა მამაკაცი, ასევე ვიღაცა ქალი უდგას გვერდზე. გიჩანს ფული, ჩემო კარგო, სიხარულები კი გელოდება, მაგრამ იყავი ფრთხილად. ბოლოს შენი სურვილი რაღაცა შეფერხებით, ან დრო გაიჭიმება, ან რაღაცა შეიძლება მომავალში ისევ რაღაცა შეფერხებები მოგიხდეს. ამაზე უნდა იყო ფრთხილად. კარგი, გავაგრძელოთ. იქამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. ჩემო კარგო, ჩქარი მაგიდა გელოდება, თან პლუს მაგას ფული კი ჩანს. ნახოთ რა გიჩანს. მოულოდნელობა გელოდება ვიღაცა ბედგამონაცვალ მამაკაციდან. მოულოდნელად ვიღაცა გიჩანს ასეთი. შეიძლება ფორმიანი იყოს, შეიძლება შავგრემანი პიროვნება იყოს. რაღაცა ამბავზე, ან რაღაც საბუთზე და კაზიონ სახლზე ცოტა რაღაცა გულისტკენა გიჩანს. ახალგაზრდა ბიჭი ამოგივიდა. წლოვანებით პატარა ბიჭი არის. ზის და რაღაცა ძალიან ნერვიულობს. განიცდის. თითქოს ცრემლიანი ჩანს ეს პიროვნება. შენ სახლის ჭერზე რაღაცა ჯავრი ამოგივიდა. სახლის ჭერი ჩანს, მაგრამ უფრო მეტად ჯავრები კი ჩანს, ჩემო კარგო. კარგი, გავაგრძელოთ. ნახოთ რა დაგამშვიდებს. კარგი ახალი ამბავით ვიღაცა შავგრემანი ქალბატონი ამოგივიდა, ჩემო კარგო. ახალი ამბავი გელოდება. ამჟამად ძალიან ჯავრიანი გული გიჩანს, წადი მოდი მოკლე გზები გიჩანს, ჩემო კარგო. ლაპარაკი გექნება რაღაცა ადგილის ცვლილებაზე, ან რაღაცა ქონებაზე და ფული გიჩანს. აქ რა ამოგივიდა, ახალგაზრდა გოგო და ბიჭი რაღაცას ძალიან ჩქარობენ. თითქოს ელვის სისწრაფით რაღაცას ჩქარობენ, რაღაცა უნდათ, მაგრამ ეს იცოდე, უფრო და უფრო დაგამშვიდებს კაი ახალი ამბავით ვიღაცა ქალბატონი. აი შენ თუ რაღაცა გინდა რომ გააკეთო, ხო? ამაზე გელოდება ახალი ამბავი ან საბუთი და მშვიდდები ამ ქალბატონით. კარგი, ნახოთ კიდე. ერთხელ კიდევ ნახოთ რა გელოდებათ და დავამთავროთ. შენ და შენი მეუღლე, ან ვიღაცა მამაკაცი, ამოდიხართ ძალიან დიდი დარდით. უღურე ახლა აქ ვიღაცა ქალბატონი გიჩანს, ჩემო კარგო, ძალიან არეულია და ძალიან ნერვიულობს. ნახოთ ბოლოს როგორ დამთავრდება შენი საქმეები. ამ დარდის მერე დიდი სიხარული გელოდება, ასევე ფული გელოდება, სახლის ჭერი გელოდება და ძალიან დიდი დამშვიდება ახალგაზრდა გოგო და ბიჭიდან.